მიმდინარე წლიდან რუსთავის მერია უფასო სასადილოების ბენეფიციარებს გაუმჯობესებულ ნუტრიციოლოგების მიერ შედგენილ მენიუს თავაზობს. განახლებული მენიუ დღიური კალორაჟის ადრე არსებული 1200-დან 1800 კალორიამდე გაზრდას და მენიუს გამრავალ ფერონებას გულისხმობს. რუსთავში არსებული 4-ვე სოციალურ სასადილოში უკვე ამოქმედებულია ვიდეო კონტროლიც, რაც პროგრამის სრულფასოვანი მიმდინარეობის მონიტორინგს უფრო ეფექტურს გახდის. მიმდინარე წლის მარტიდან 4-ვე სასადილოში აღრიცხვის საბარ electronul sistemat sa mușau deba. Ustavis meris minimaluri sa sursatul programit uriata sa urmuz dat. Socialura da uțueli sargeblovs programis levandeli biugeti milion hutasia tasilari arat samasia tasilari tmetia șarșendel biugetze. Tavari, ჩვენთვის ყოველთვის უნდა იყოს ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შევძლოთ სოციალურად დაუცველი ოჯახების ეკონომიკური გაძლიერება. პრემიერის ინიციატივა დასაქმებასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი გადადგმული ნაბიჯია. Თუმცა სანამ რუსთავში ერთი ადამიანის იქნება, ვინც სასადილოდ ისარგებლებს, მე პირადად გავაკონტროლებ, რომ აქ იყოს ღირსეული პირობები და მიიღონ მაღალი ხარისხის მომსახურება. Კვების რაციონი არის გამრავალფეროვნებული ცვლილება ხორციელდა სპეციალისტების ჩართულობით, მათი რეკომენდაციებით და იმედია, რომ ჩვენი ბენეფიციარები ამით კმაყოფილნი იქნებიან და რაც შეეხება ჩვენ ჩართულობას, ჩვენ აქტიურად ვიქნებით ჩართული მერიასთან ერთად.